ძალა ერთობაშია. ცხოვრობდა ერთი მეფე, რომელსაც 30 შვილი ჰყავდა. ერთ დღესაც სიკვდილის მოახლოვება იგრძნო მეფემ. უხმო თავის შვილებს და 30 ისრის მოტანა სთხოვა. შეკრა ისრები ერთ კონად და გადატეხა სცადა. მაგრამ ვერ შეძლო. შემდეგ თითო-თითოდ სცადა ისრების გატეხვა და ადვილად გადატეხა. ამის შემდეგ შვილებს უთხრა: თუ ერთად იქნებით, მტერი ისევე ვერ გაგტეხთ, როგორც მე ვერ გავტეხე შეკრული ისრების კონა. თუ ერთმანეთს დაშორდებით, მტერი ცალ-ცალკე ადვილად დაგამარცხებთო.